საქართველოს რუსულ ენერგო გიგანტთან ინტერაუსთან 76 მილიონ დოლარიანი საარბიტრაჟო დავა წააგო. Ეს დავა 2017 წლიდან მსოფლიო ბანკთან არსებულ საერთაშორისო საინვესტიციო დავების მოგვარების ცენტრში მიმდინარეობდა. Საქართველომ ასევე წააგო სტოკჰოლმის საარბიტრაჟო ტრიბუნალში მიმდინარე კიდევ ერთი პარალელური საინვესტიციო დავა ინტერაუსთან, რომლის ფარგლებშიც ქვეყანას 112 მილიონი დოლარის გადახდა დაეკისრა. Ჯერჯერობით უცნობია ამ ორი განაჩენიდან, რომლის აღსრულება მოუწევს საქართველოს, რადგანაც არსებული განმარტებით ორივე დავის კომპენსაცია არ იკრიბება. ინტერაუსთან დავის საგან სატარიფო გაუგებრობა წარმოადგენდა ინვესტორის არგუმენტი იყო ის, რომ საქართველომ საინვესტიციო შეთანხმებისა და საინვესტიციო მემორანდუმის პირობები დაარღვია, რითიც მას მრავალ მილიონიანი ზარალი მიადგა. Informațiistuis Interau Tbilisis energomomaragebaze pasuxismgebeli kompania Telasis aktsiata 75% plops. Amas garda rusul energo gigants ekutnis Holandiashi dapuznebuli kompania Gardabani Holdingsis mshoobit sakartveloshi arsebuli ori hidroelektrosadguri Khramhesi 1 da Khramhesi 2. Kholo 2016 tsilis dekembramde misakutrebashi iqo Gardabnis tsvelit posadgurits. Ინტერაუს დავა ერთადერთი არ არის, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმდინარეობს. Ბოლო 10 წლის განმავლობაში საქართველოს წინააღმდეგ 24 საარბიტრაჟო დავა მიმდინარეობდა. Ამ დავებიდან 2 დავა სრულად საქართველოს წაგებით დასრულდა, 4-ში კი მოსარჩელე მხარესთან მორიგება გადაწყდა. Ჯამურად ამ დავებში საქართველოს 47.6 მილიონი დოლარის, 9.2 მილიონი ევროს და 1.1 მილიონი გირვანქა სტერლინგის გადახდა დაეკისრა. იუსტიციის სამინისტროს მოწოდებული ბოლო ინფორმაციით, ქვეყნის წინააღმდეგ 6 საარბიტრაჟო დავა მიმდინარეობდა, მათ შორის იყო ინტერაუს მიერ ჰოლანდიაში დაფუძნებული კომპანია გარდაბანი ჰოლდინგზის დავაც. Რამდენად აზიანებს საქართველოს ბიზნეს გარემოს ინვესტორების მიერ საერთაშორისო არბიტრაჟებში სახელმწიფოს წინააღმდეგ დაწყებული დავები და რა უფრო ძვირი გვიჯდება გადასახადის გადამხდელებს, თავად წაგებული დავები თუ საინვესტიციო იმიჯის შელახვა. Am temaze visaubrept stumartan ertat Kaha Sharabidze, Belbis damputznebeli da martveli partneri gvirtsdeba pirdapir etashi. Mogesalmebit batono Kaha, zalyan didi madloba tkveni droistvis. Gamarjobat, mogesalmebit, madloba motsvebistvis. Baton Kaha, pirl rikshi minda dagisvat eseti kitva, daseckheschits aghvnishne rom ori paraleluri saarbitrajo dava mimdinareobda da rogorc vitit es ori dava ari kribeba ertmanetshi. Anu rogoria saertoshoriso praktika rom gagvatsdot, randomnat rcheba kidev sirtse molaparakebebistvis kompaniasa da sakhamtsipos shoris. Ușeot mi-am davis anam garigebis detalebs ar vicnob da samtsukharot sashvaleba ara makro komentari gavaketot ușeot am davis tsalkel komponentebze. Ubrod me pikrop ro tu ganvazogadebt im temas rasats kvia rom sakhamtsipo sakmaot khshirat aghmochteba khome sada urtiertobashi investorebtan svadasva garigebebis sakozvelze arbitrashi an sva sasamartlo an davis gamkhvel organoshi. Amasa გარკვეული საერთო ნიშნები და ერთ ნიშნად თქვენ ახსენეთ, ეს არის ქვეყნის საინვესტიციო იმიჯის დაზიანება, ბუნებრივია და ეს არც ერთ შემთხვევაში კარგ მაგალითს არ იძლევა და კარგი ნიშანი არ არის ქვეყანაში, მაგრამ მეორე მხრივ ფიქრობ ამას ალბათ საერთო ნიშნებიც აქვს, რადგან სახელმწიფომ უნდა იფიქროს და თუ ამ ნიშნებს შორის მე პრინციპში შევეხებოდი ერთ გარემოებას, რომ კომერციული კონტრაქტების მოლაპარაკებები საკმაოდ რთული და საკმაოდ დიდ გამოცდილებას მოითხოვს. ჩემი შეხედულებით სახელმწიფოს მხრიდან ამ მოლაპარაკების წარმოების დროს დიდი პატივისცემის მიუხედავად ჩვენ სახელმწიფო მოხელეებს ამათ კერძო ბიზნესის გამოცდილება აკლიათ და ამ ტიპის გარიგებების პრინციპში ორი ნაწილი, ეს არის რთული მოლაპარაკებები და მეორე გარიგების დადება, ხოლო შემდეგ ეს არის ამ გარიგების იმპლემენტაცია. Აქ საკმაოდ ნიშნები ჩანს, რომ ჩემი აზრით, რომ უპირატესობა ალბათ აქვს კერძო კომპანიას სახელმწიფო მოხელესთან მოლაპარაკებების დროს, ვინაიდან კერძო გამოცდილების ნაკლებობა შეინიშნება ხოლმე ამ მოლაპარაკებების დროს ჩემი გამოცდილებით, მათ შორის სადაც ჩვენ მონაწილეობთ ხოლმე. Ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა ჩემი აზრით ამ გარიგებებში, ამიტომ მნიშვნელოვანი ეტაპი არის მოლაპარაკებები გარიგებების და აქედან გამომდინარე ხდება ისე ალბათ, რომ ზოგჯერ ხელშეკრულების პირობები, ესე ვთქვათ, უფრო შედარებით კომფორტულია ან გადაწონილი არის ინვესტორის მხარეს, ისი გამოყენება შემდგომში ხდება. ბატონ კახა, კომპეტენციის პრობლემა იკვეთება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ვახსოვს პრაქტიკა, რომ ხშირ შემთხვევაში სახელმწიფო საერთაშორისო იურიდიულ ფირმებს მიმართავს ხოლმე ასეთ დროს, ანუ ამ ნაწილში კომპეტენციის პრობლემას ხედავ თუ უფრო მეტად, რადგან ხშირ შემთხვევაში სახელმწიფოს ინტერესები ნაკლებად არის გათვალისწინებული?
ძალიან კარგი არის ხოლმე 20 ჩართულია სახელმწიფოს მხარეზე იურიდიული ფირმები საერთაშორისო, მაგრამ კომერციული გარიგებები არ მოიცავს მხოლოდ იურიდიულ ნაწილს. აქ ბიზნეს სამართლე, ბიზნესის ნაწილი, კომერცია საკმაოდ დიდია. ინდუსტრიები განსხვავდება ერთმანეთისგან, ნავთობი და ენერგეტიკა, სიტყვაზე სხვა არის, დეველოპმენტი სხვა არის. Da, ce mi-a zis, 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 ce mi-a Ai aset dros, roca mi-divart aset cedegamde. Unde datgez tu ara concretului pirebis, pasuhism geblobis, sagitri, anu sajta și oriso practica, ce romă ușelot, rogorari se am șem treba și unde ai cost tu ara, roca aset cedege, biguax milionobit dolari zgadahta uze, saham ti post investori companii, sasar geblot, concretului pirebis, pasuhism geblobar, am din adună datgez, riste sricși. Ketan Hmebit, este o problemă. Da, el trage ta suda mi-e veci uet home, ciuena, cuvalan, da, hașakulele sunt hare. Uza hașakulele sunt hare, moe cereba, da, izda asruldeba. Pat evi unda scemi spirobeps, da, izși asrulo. Mașina ski turagat drogawa, șeleba șeit svalos, cu ekans politica, sahan supo, moheli agariko san șeit svalos, da, bihat sa armoe cona hașakulele sunt piroba romelime, es arnișina, sroșen upuleba, ca hașakulele da argio. Unda patevit se scheșecule, ucoi se tahma vulpirobas, hvelam hare, da gansa cu trebuie să ahmut, pomintor, șem tu arga, reputația rom, șem patevit se scheșecule, spirobeps, da asulep mas, e zalien sudinișania biznesi, odame tahma bitrom, scheșecule, hare, sa ahmut, potu, ca de compania tu arcem spatevit se scheșecule, spirobeps, e sarcea ituleba, e sa tuat sando partnerat, da, se tuat vistanșe, leba hvalan, zec, sa ahmut, da e ca, ametom. Acum am știut că trebuie să avem situația asta, că să armăm o țonă, am o denimețlismere, am șeit sau la garemo, business garemo, am industria și ar să bolu vitare, armăm o țonă, cu rodul, dar da, e duhă și cu rodul, da. Ublod, că ascultam o honor, să ar șeia sulul, am șeit cu ton. Asta e albat, șeia, tavari problema. După ce asta se mi-a dat cu rodul, mohtar, armăm o țonă, ahalt, ahal, aromat, gândele, să. Magram, Investorul este chiar o zerdaie givercebe. Să cât o să aham cipuat da, ara romelime pironeba, antquat romelime, axali este antquat aromat genele, amatun dargis. Xovatus ceva, să aham cipuat xeshakulub scharet, ertida, să aham cipuat patevi undat ses xeshakulub. Miuche da o timisa. Motsons, mas tu ar motsons. Nu, chiar mă văd cele, chiar valde bule bai, vă dau să știți rom. Ii bătăm, bătăm că ha. Dar să trăiești, acum niște rom, că în justiție să ministrăm, mă gătesc da informația, bolu atit liz garmolo băși, da, xlobit ramdeni, să arbitrajul da va da iți o să hamzi post în amdeg. Asta te arisă uți da otchi. Că în imaștă bis să hamzi post iți ramdeni didia esritzui. Dar să gătă dra tipis mesigia, a investitorul băși iți rota, cu care ne smibart mi din areops arăerti să arbitrajul da va. Mai mult când rusa da sacme câte va ești dau bici armoișoare băhome, zogata dau bici arse bobas, mă mai înzda mai înzda mai mult când rom, este cu ata esaris cansa cu trebuie nișani negativuri, magram rusa patra sacum tipos, uco am deni dau a investitortan, dar a saier to mahasia te bule bici câte va dau ușoat, sacum tipos pate vi arsa, dau bici mira gabul valde bule, bata sadaș suleba, an arșia sula valde bule, ba esaris problema. Imitor, acum am șemt hovași, sando contragenti, sando hășecule bushari, simis de reputația, scarga, sacratul, sacam se poate, agar hteva, sua garige, bebșiu, că da, sac, menda, sando, garige bushari. Și ne arăt, mișul de bagașnie, dar mai înzda, mai înzra, au den obas, este cu atât, me armi va accepta curat că va. Ibat, bat în caha, tu ai șirat gapt, practicul și heba, investor reptan, mat, tres, actuar, gargolic, itruis nici nebit, undat, samart lebrusi, ce stand dacă aș nebit, sa invest, itio gare, mă stand dacă aș nebit, ai magalitat, n-am ahuanis, magaliti, bolo, chesetii casey, am șemt hoașiți investorii, avida, sa erta și orisul arbitrași, rogori ganz, obe. Maci, am nevoie de acest eschit, cu snișteps, cu care ni s-a investit o gare, mă smimart. Ce în dacul vei bita, primul nișan este ales rom, investorul s-a argaciniat în doba, cartul s-a samart sistem, mă smimart, este în hovel twist, silver, dauz, ganhilvis, organot, gansazgon, arbitraj, sa iată șurus. Anu,
ისინი ცდილობენ თავი აარიდონ ქართულ სასამართლო სივრცეს სასაქმეში ეხება გარიგებას. Სიმართლე გითხრათ, ზოგჯერ აწყდებიან ხოლმე წინააღმდეგობას და სახელმწიფო ცდილობს, რომ ისინი დაეთანხმოს ქართულ სასამართლოზე და ხშირად ეს ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, გარიგების ჩამშლელი ფაქტორი. Ეს ერთი ნიშანია საერთო, არენდობიან საქართველოს სასამართლოებს, ეს საერთო ნიშანია. Და საქართველოს სახელმწიფო ალბათ ჩემი უფრო მოქმედი უნდა იყოს და დაყვეს ამ მოთხოვნებს ინვესტორებს და დათანხმდეს საერთაშორისო არბიტრაჟზე, იმიტომ რომ ეს არის არა, ასე ვთქვათ, ეს არის დამოუკიდებელი კვალიფიციური მსაჯული, რომელსაც დღესდღეობით კომერციულ დაავადებათა მიმართებაში განსაკუთრებით არანაირი შედარება არ შეიძლება სასამართლოს სისტემასთან საქართველოში. ეს არის პირველი ტრენდი და მეორე რაც შეეხება, ისევ ვიმეორებ, მე ხშირად მიგზინა ხოლმე ეგეთი გამოცდილება, რომ სახელმწიფო გონია ხანდახან მოლაპარაკებაში, თუ მკაცრ რაღაც ჯარიმას ჩადებს ინვესტორთან, ესე ვთქვათ, ამით იცავს თავის ინტერესებს, სახელმწიფო ინტერესებს, მაგრამ თუ იმ დარგში და იმ ინდუსტრიაში, სადაც გარიგება ეხება, სპეციფიკური ცოდნა არ აქვს სახელმწიფოს მხრიდან მომლაპარაკებელს, ვინც აწარმოებს მომლაპარაკებას, ჩათვალოთ, რომ ინვესტორს საკმაოდ დიდი უპირატესობა აქვს მოლაპარაკების დროს და ამიტომაც ხდება ხოლმე ხშირად, რომ მე აღმოაჩინე რაღაც პირობა არ მოწონ და მერეცილებები შესვლას, იმიტომ რომ მაგრამ თუ ხელი მოეწერა, ის უნდა შეასრულო და მეცილებას სამხრევად ვეღარ შეძლებ და თუ შეძლებ, ან შეიძლება შეიძლება შედეგები დადგეს საკმაოდ ნეგატიური. Ატონ ხა უღმესი მადლობა მინდა გითხრათ, რომ გამონახეთ დრო და ჩაგვერთეთ პირდაპირ ეთერში. Მადლობა თქვენი დროისთვის. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ კახა შარაბიძე ბელბის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი იყო საქმის კურსის სტუმარი.